თქვა, როდესაც გვამურ მასალაზე სულ 2 წლის წინ მოხდა გთხოვეს ახალგაზრდა წყვილს, რომელსაც ჯერ არ ყავდა შვილი, დაიღუპა ავტოავარიაში ბიჭი, იყო ახალი დაღუპული, დაახლოებით გარდაცვლილი იყო, რეანიმაციაში გარდაიცვალა და სიკვდილი დადგა, თქვა, ჩორო გითხეთ, დაახლოებით 2-3 საათის შემდეგ მოვიდა ეს მეუღლე. არა, არაფერი სენსაციური უნდა იყოს მოსახლეობას, ეს არ არის არაფერი კატასტროფა, ძალიან გთხოვეს. ძალიან კაი რომ მაგას ამბობ. გთხოვა, ხო, და გთხოვა რომ არ ყავდა შვილი, უნდა და თქვა, უკვე მკვდარი მეუღლესგან შვილი ყოლო და სხვათაშორის დღევანდელი იურიდიული საკითხში საკითხებთან მიმართებაში მე არ ვიცოდი და დავაზუსტე სამინისტროში რამდენად თქვა შესაძლებელი იყო გამიდან არ არის გაწერილი კონსიმაში და ავიღე თანხმობა რომ შეიძლება შედეგი როგორია და გარდა ცვალებიდან 5 საათი და 6 საათამდე იყო გასული და მივიღეთ სპერმა რომელიც რომელიც ვარგო და განაყოფერების კარგი ასეთი რაღაც ძალიან საინტერესოა მართლა არ ვიცი და ისეთი ცალკე ადამიანური ისტორიაა მეგონია საუბარი შეიძლება ძალიან ესეთ ბევრი კურიოზებიც არის ძალიან ბევრი საინტერესო საკითხები ამ მიმართებაში ჩვენ ყავს პაციენტები რომელსაც 100 წელი ვიცით რომ შვილი არ ეყოლება მაგრამ ცოლი ფეხზე მეტარი ეს საკითხი მაგრამ კურიოზული საკითხია ყავს ისეთი